მოგესალმები, ჩემო ძვირფასო მეგობრებო, ორქიდეომანებო და არა მხოლოდ, ჩვენ კვლავ ხვდებით ერთმანეთს. რაზე ვისაუბრებთ დღეს? ისევ და ისევ pH-ზე, ეს არის ნიადაგის ტუტე და მჟავე რეაქცია. რატომ? აღმოჩნდა, რომ ეს თემა ჩემთვისაც ამოუწურავი იყო და შევეცადე, რომ შესძლებს და გვარად ღრმად გავცნობოდი ამ თემას, ამიტომაც ისევ და ისევ გთავაზობ და მინდა გითხრათ, რომ ეს არ იქნება ბოლო ვიდეო. მაშასე მოუკალათდეთ ჩემს მინი ლაბორატორიაში და ჩემს ასისტენტებთან ერთად. მეგობრებო, უკვე რამოდენიმე ხანია და რამოდენიმე ვიდეოში ვსაუბრობ თუ რამდენად დიდი მნიშვნელობა აქვს ნიადაგის და წყლის ტუტე და მჟავე რეაქციის განსაზღვრას, რადგან ჩვენ ვიცით, რომ სხვადასხვა მცენარეს სხვადასხვა ტიპის ნიადაგი სჭირდება და ამიტომ არის ზუსტად მნიშვნელოვანი, რომ ვიცოდეთ თუ როგორი ქიმიური რეაქციისაა ესა თუ ის ნიადაგი. რამოდენიმე ვიდეო არსებობს სამარხზე, თქვენ შეგიძლიათ ნახოთ, ზედამარჯვენა კუთხეში იქნება ძახილის ნიშანი და იქ არის ჩამალული ლინკი ამ ვიდეოების შესახებ და მე უბრალოდ შეგახსენებთ, რომ პირველი ვიდეო იყო ზოგადი ხასიათის და საუბარი იყო თუ რას ნიშნავს ზოგადად ტუტე რეაქცია, მჟავე რეაქცია, pH რეაქცია და შემდეგ უკვე თქვენთან ერთად ჩავატარეთ ექსპერიმენტები. პირველი ექსპერიმენტი იყო ძმრისა და საკვების სოდის გამოყენებით და ჩვენ განსაზღვრეთ ნიადაგის სინჯებიდან რომელი იყო ტუტე რეაქციის და რომელი იყო მჟავე რეაქციის. შემდეგი ექსპერიმენტი იყო უფრო ზუსტი, უკვე ლაკმუსის ქაღალდის გამოყენებით. ლაკმუსის ქაღალდი არის სპეციალური ქიმიური შემადგენლობით გაჟღენთილი ქაღალდი და გვაძლევს საშუალებას, რომ გავზომოთ ციფრული მაჩვენებლებით რა არის წყლის თუ ნიადაგის pH მაჩვენებელი. აქ არის სხვადასხვა წარმოებლის ქაღალდი ერთ და იგივე დანიშნულების, უბრალოდ განსხვავებული შეფუთვა აქვს და რეკომენდაციას გაძლევთ, რომ თქვენც გქონდეთ ესეთი საშუალება, რომ განსაზღვროთ სხვადასხვა მცენარეების ნიადაგის ტუტე თუ მჟავე ქიმიური რეაქცია. და ბოლოს ჯერი მიდგა, გამოვიყენოთ აი ეს გამზომები და შემდეგი კადრები უკვე იქნება მიძღვნილი ამ გამზომების გამოყენებას. რამოდენიმე სიტყვა ამ საზომების შესახებ. ეს არის ორი ერთი და იგივე დანიშნულების, მაგრამ სხვადასხვა წარმოებლის მიერ დამზადებული საზომები. როგორც ხედავთ, აქვთ პატარა корпуსი, საკმაოდ გრძელი საცეცები, ორი ერთ შემთხვევაში არის ალუმინი, უბრალოდ ორივე საკ ალუმინი და შემთხვევაშია სპილენძი და მეორე შემთხვევაში განსხვავებული მეტალი და ეს ორივე შევიძინე ერთი მარტივი მიზეზის გამო, რომ შემედარებინა მათი ჩვენებები. ეს არის ასე რომ ვთქვათ სამი ერთში ამ მოწყობილობის დანიშნულება გაზომოს ტენიანობა, სინათლე და pH-ში. ჩვენ ტენიანობა და სინათლე არ გვაინტერესებს ამ ეტაპზე და ვზომავთ pH-ს. კარგია იმით, რომ არ შეიძლება ელემენტები, აქ აქვს სინათლის დეტექტორი და იკვებება ატმოსფეროს პროსტორად მზის სინათლით. რა შეეხება ჩემს ასისტენტებს, რამოდენიმე მოვიტანე და რიგრიგობით მინდა შერჩევით გავუზომო იმ მცენარეებს გრუნტი, რომელიც ნუ მეტნაკლებად ვიცი, რომ განსხვავებული ქიმიური რეაქციისა უნდა იყოს. მაგრამ მანამდე, ვიდრე ჩვენ დავიწყებდეთ გრუნტის გასინჯვას, მინდა რომ მაინც შესავალი ექსპერიმენტი გავაკეთო და ვნახოთ, რამდენად სწორად მუშაობენ ეს მეტრები. თუ ჩვენ გვაინტერესებს pH-ში, უნდა გადავრთათ pH-ზე და pH-ის მაჩვენებლები არის ქვემოთ. ანუ უმაღლესი არის 8, ეს არის ტუტე რეაქცია და ყველაზე დაბალი არის 3 და 5. 3-ზე და 5-ზე ნაკლები და 8-ზე მეტი pH-ის შემთხვევაში მცენარეები უბრალოდ წყვეტენ არსებობას, ამიტომ აქ არის აღებული ესე 3.5-დან 8-მდე, იმიტომ რომ ეს არის მცენარეებისათვის საარსებო დიაპაზონი და აქაც იგივე სიტუაცია გვაქვს. მაშასე პრეექსპერიმენტი, როგორ მუშაობენ ეს? მოკლედ, პრეექსპერიმენტისათვის მოუშველიებ იმ ძმარს, რომელიც მანამდე გამოვიყენე, ეს არის ჩვეულებრივი თეთრი ღვირის ძმარი, არც თუ ისე ძლიერი. და რიგრიგობით ჩავაწოთ ჯერ 1 მეტრი და ვნახოთ რა მაჩვენებელს გვიჩვენებს. შემდეგ ჩავაწოთ მეორე მეტრს.
ჩავატარებ წყალბადის ზეჟანგზე. რიგრიგობით ჩავაწობ, ოღონდ ისე რომ ხელი შემდეგ მოვაშორო ამ საცეცებიდან. დადგა დრო, რომ აი ამ საშუალებით გავზომოთ უკვე ჩვენი მცენარეების გრუნტის pH რეაქცია. რამოდენიმე ეგზემპლარი მყავს, მეტნაკლებად რომელიც კარგად გრძნობს თავს და რიგრიგობით დავიწყებ მათი გრუნტის გასინჯვას. მნიშვნელოვანი არის ის, რომ გრუნტი აუცილებლად უნდა იყოს წინასწარ მორწყული, ეს არის გუშინდელი დღის მორწყული მცენარეები და მეორე მაჩვენებელი არის ის, რომ თვითონ აი ეს მოწყობილობა მუშაობს სინათლის შუქზე, აქ აქვს სენსორი და ალბათ, თუმცა ინსტრუქციაში ესეც რაღაცა ვერ ვნახე, ალბათ ჯობია რომ მცენარეში ეს მოწყობილობა ჩავაწოთ, რაც შეიძლება ღრმად და ისე რომ აი ეს სენსორი კონდეს სინათლის მიმართულებით. და კიდევ რა უნდა დავიმახსოვროთ, რომ ყოველ ჯერზე აუცილებლად უნდა გავწმინდოთ ეს საცეცები. ამ ორ საცეცს შორის, როდესაც ის ხვდება გარკვეულ გარემოში, მიდის გარკვეული რეაქცია და ეს საშუალებას იძლევა, რომ მაჩვენებელი აისახო სტაბილოზე. მე რიგრიგობით გავსინჯავ რამოდენიმე მცენარის გრუნტს. თვითონ მაჩვენებელი არის 7-ზე, 7 როგორც ვიცით არის ნეიტრალური, მუდმივად დგას 7-ზე, ჩართული მაქვს pH ღილაკი. დავუშვათ ჩვენი მცენარეების, თითქმის ყველა მცენარის გრუნტის pH რეაქცია. გავზომეთ, იქნება ეს სოდით, ძმრით, ლაკმუსის ქაღალდით თუ აი ამ საშუალებებით. ჩავინიშნეთ და გავიგეთ თუ რა ტიპის გრუნტში არის ჩვენი მცენარეები ჩარგული. და მერე რა, თქვათ, რას გვაძლევს ეს ინფორმაცია? საქმე იმაშია, რომ უკვე არსებობს წინასწარ განსაზღვრული ცხრილი, ცხრილი თუ მონაცემები აგრონომების, ფლორისტებისა თუ ბიოლოგების მიერ, თუ რომელ მცენარეს როგორი ტიპის ნიადაგი სჭირდება. იქიდან გამომდინარე, თუ ჩვენ რა ინფორმაცია გვაქვს ამის შესახებ, შეგვიძლია ვმართოთ ჩვენი მცენარის ზრდისა და განვითარების პროცესი. ესე იგი, ჩემო მეგობრებო, გავიგეთ, განსაკუთრებით გავიგეთ, რას ნიშნავს გრუნტის pH რეაქცია, ტუტე და მჟავე რეაქცია. გავეცანით მეთოდებს და ხერხებს, როგორ შეიძლება გრუნტის სინჯების გაზომვა სხვადასხვა საშუალებებით და მოკლედ ისღა დაგვჩენია განსაზღვროთ, რომელ მცენარეს როგორი გრუნტი უნდა. იმისათვის, რომ ეს უფრო მეტად გავიგოთ და დეტალურად გავეცნოთ, ალბათ ჯობია, რომ ცალკე ვიდეო გავაკეთო ამის შესახებ. თქვენ რაც მთავარია, გამოიწერეთ ეს არხი და აკვირდეთ ქვედა მარჯვენა კუთხეში რაფერია სიტყვა subscribe, თუ წითელია, მხოლოდ ერთხელ ნებისმიერ ვიდეოს ქვეშ არის საჭირო და ჯერა და აუცილებლად ეწვიეთ ძალიან კარგ ქართულენოვან საიტს ყავლებიჩი. ყველა ინფორმაციას pH რეაქციასთან დაკავშირებით თქვენ ახავთ ვიდეოს აღწერილობაში ამ საიტიდან. და შემდეგი ვიდეო მინდა გავაკეთო იმის შესახებ, თუ რომელ მცენარეს როგორი ტიპის ნიადაგი სჭირდება გარკვეული დასკვნების მიხედვით, რომელსაც მე მოვიძიებ სხვადასხვა საშუალებებში და განსაკუთრებით ინტერნეტში. და რა მოვიმოქმედოთ იმისათვის, რომ ნიადაგის მჟავე თუტიტე რეაქცია მიუახლოთ ჩვენთვის სასურველს. აქ ალბათ ჯობია, რომ დავემშვიდობოთ ერთმანეთს და თქვენგან ველი გამოხმაურებას, კომენტარებს და გამოცდილების გაზიარებას.